რომელიც საღვთო წიგნი შეიძლება წაუკითხო წლის ბავშვს, რომ შევაყვარო და გავაგებინო ზოგადად რელიგიის არსი, რომ იცოდეს რა ძალა აქვს და ასე შემდეგ. წლის ბავშვს, ჩემო კარგო, არანაირი საღვთო წიგნი არ უნდა წაუკითხო. წაიკითხე შენთვის აიკითხე, იმისთვის რომ შენ გაიზარდო შინაგანად სულიერად. და როდესაც შენი შვილი უკვე ისეთ ასაკში იქნება, რომ შესაძლებელი იქნება მისთვის უკვე რაღაცების საკითხვა, ეს არის უკვე დაახლოებით 4-5 წელი, რომ რაღაცა მისთვის გასაგები ენაზე მიაწოდო რაღაცა სულიერი სწავლებები, ინფორმაცია ღმერთის შესახებ, რომ აი იმ დროისთვის რომ მზად იყო. ანუ თავად იკითხე, თავად იკითხე, თავად ილოცე, თავად ეცადე, რომ უფალთან ახლოს იყო. წმინდა წერილი იკითხო, წმინდა მომები იკითხო, ილოცო, იმარხულო, ქონდეს ეკლესიასთან კონტაქტი, საეკლესიო მსახურებებთან, საიდუმლოებებთან, შენ იყავი ყოჩაღი და ჯანსაღი ქრისტიანი უპირველეს ყოვლისა. წლის ბავშვს, არ ვიცი ახლა თუ გამორჩენილია რა იმე ციფრი ეწერა და არ წერია, არ ვიცი, მაგრამ წლის წერია აშკარად. წლის ბავშვს, წლის ბავშვს, ნამდვილად არაფერი არ უნდა უკითხო. წლის ბავშვს უნდა ეფირო, ჩემო ძვირფასო, უნდა ძალიან დიდი სიყვარული დაანახო და აჩვენო, ხშირად ჩაეხუტო ძალიან, უღიღინე ხოლმე, უმღერე ხოლმე, სითბო და სიყვარული და მოთმინება დაანახე, მზრუნველობა დაანახე შენი და შენ თავად ეცადე, რომ იცხოვროს სწორი ქრისტიანული ცხოვრებით. კი ბატონო, საგალობლები მოასმენინე, იმიტომ რომ ეს არაცნობიერად ილექება ბავშვის ფსიქიკაში. შენი ლოცვები მოასმენინე, ხმამაღლა ილოცე მისი თანდასწრებით. აი ისიც ილექება არაცნობიერად. თორე დანარჩენი ეხა ის, რომ ეხა ბავშვს, წლის ბავშვს, რაიმე უკითხო, რა თქმა უნდა, ეს ისულელი.